Anatoly Zevko, ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით, ხალხო ბატონო ანა, მადლობარომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. ისე გითხარით, პირველ რიგში სიმბოლური პროცესია ეს, რაც ახლა პროკურატურაში მიმდინარეობს, სესკოს თავმჯდომარის დაბარება გამოკითხვაზე. კარგით, ახლა მართლა სამარცხვინოა, აი მართლა სათამაშო იმიტირებული პროცესია, აი ბავშვებს რო ათაბაშებენ სკოლაში დებატებს და იმიტირებული პროცესია ეს გამოძიებას, გაყალბების გამოძიებას. მე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ რომ მე ისე ვარ მეძახიან. არ მთლიან საჭირო თეთყობა რომ რაღაცა შესაძლებლობა მომწერო კიდე მიმართო იმ მოსამართლეს. ხო გასაგებია რომ ეს არის სრული ფორმალობა. უფრო საერთაშორისო საზოგადოებისთვის საჩვენებლად ფართხაფურთხობენ რა, მოკლედ რაღაცას ფართხაფურთხობენ. ჩვენ უკვე ხედავ დასავლეთიდან აქვე ვიტყვი, ეს არის გამარჯვება და უნდა ვთქვათ რომ ეს გამარჯვება, რომ აქ იქნება სპეციალური მისია. აქ ნდობა რო ყოფილიყო ამ ფართხაფურთხზე, ეს მისია არ იქნებოდა. ეს არის ჩვენი მთელი ჩვენი საზოგადოების გამარჯვება, აქ ჩამოვა მისია, ეს იქნება ევროკავშირის სახელით. ის მოიკლებს მკიცებულებებს და რა უნდა შეუქმნან ახლა მათ, რა უნდა აჩვენონ, რა უნდა დაუხატონ, რა უნდა წარმოუდგინონ. ყველაფერი მტკიცებულებების შეგროვებული, ეს პირველი გამარჯვება იმ დეოკუპაციის მოძრაობის, რომელიც აქ. ხო, თუმცა ეს არის მისია, რომლის კონტურებიც ჯერ არ არის გამოკვეთილი, როგორი იქნება, ვინ იქნება, რა მანდატი ექნება მას. ქართული ოცნება წინასწარ ცდილობს ხადია უკვე ამ მისიის დისკრედიტაციასაც, ასეთი კომენტარები კეთდება, რომ ეს ტექნიკური მისია რას წარმოადგენს, არავინ იცის, რა ფუნქციები, სამართლებრივი საფუძვლები, ან უფლებამოსილებები ექნება საერთოდ წარმოადგენა არავის აქვსო. ასეთი არის ხელისუფლების განცხადებები და მათ შორის არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ითანამშრომლებს თუ არა საერთოდ ქართული ოცნება და ხელისუფლება ამ მისიისადმი. ოღონდ ეს ის შემთხვევაა ამასთან, რომ ფლაც საფუძველს მოკლებულიც არ არის ასეთი ტიპის განცხადებები, იმიტომ რომ კონტურები მართლა არ ვიცით ჯერ. მაგრამ ზოგადად საერთოდ ეგრე ხდება ხოლმე, ხო, რომ გავარკვიოთ ეს პროცესი როგორია. პოლიტიკური გადაწყვეტილება არ იმიღებული. პოლიტიკური გადაწყვეტილება ჭირს ხოლმე ყველაზე მეტად ამ დროს. მითუმეტეს ჩვენ საუბრობთ იმ ორგანოზე, ევროკავშირის ფარგლებში, რომელიც ახალი შემადგენლობა ახლა შეიქმნა, ხო? ახალი კომისრები ახლა დაინიშნენ, ევროპარლამენტის შემადგენლობა ახლა შეიკრიბა გაზაფხულზე და ამ ორგანომ მოახერხა და პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო, მწვანეა, ვაკეთებთ ამას. ახლა კონკრეტულად იქ რეგლამენტში რა გაიწერება, ეს უკვე არის იურისტების სამუშაო, შეიძლება იყოს და მოთხოვნილ იქნას სერიოზული სრული საგამოძიებო მისია და შეიძლება იყოს უფრო დეტალურად აღწეროთ, აი რა მისია შეიძლება აღწეროთ, ძალიან მნიშვნელოვანია. ზა ყველა შემთხვევაში ეს ტექნიკური მისია ოცნება მათ შორის ამ სიტყვითაც აუფასურებს, რომ აი ტექნიკური მისიას თითქოს ეს ნიშნავს რაღაც დაბალი რანგის მისიას, რაც დეტალებს შეიძლება როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ. ყველა შემთხვევაში ეს მათთვის ძალიან დიდი დარტყმა, იმიტომ რომ უკვე ის საუბარი რომ ჩვენ აქ არაფერი არ გავუკეთებია და აგერ ყავს თავისუფალი პროკურატურა რაღაცებს იძიებს ხალხს, ეს საუბრება, ეს საუბარი მორჩენილია, ჩავარდნილია ევროკავშირმა. ჩვენისადაც ეს ვიცით რა თქმა უნდა, მაგრამ ვიღაცა თუ არსებობს კიდე რომ ვისაც ამას ეუბნებიან, რომ ესენი ევროკავშირთან თანამშრომლობენ, კი ცდილობენ ალბათ ევროკავშირმა თქვა, რომ მე თქვენი ზღაპრების არ მჯერა, ეხა ჩამო, ჩვენ მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება ყველა ჯგუფმა ევროპარლამენტში, ხო? ბევრი ჯგუფია შიგნით, შეთანხმდა უნდა ჩამოვედეს. ეხა რას ნიშნავს? ასეთი მისიები სოფლიო გამოცდილებით შეიძლება იყოს უშუალოდ საერთაშორისო გამოძიება, რომელიც არის გამომძიებლები, IT ექსპერტები, თავისი ფორმალური უფლებამოსილებით, აი დაახლოებით ისეთი, როგორიც მიმდინარეობს რომში ახლა აგვისტოსთან დაკავშირებით, რომის სტატუტის ქვეშ ჰააგაში. ეს არის საერთაშორისო გამოძიება. იქ არიან გამომძიებლები, იქ არიან მოსამართლეები. ეს არის უკვე მთელი პროცესი, როდესაც შენ არ გამოგდის გამოძიება, ან დაანგრეული ქვეყანა ხარ, ან არაფერი პროცესები არ აგაკ, ან არ შეგიძლია, იმიტომ რომ ხარ მაგალითად ჩამოყალიბებული დიქტატურა და ეს ყველაფერი მე მიმაქვს. ეს არის ყველაზე მკაცრი მანდატი, ყველაზე სერიოზული მანდატი და ამას ჭირდება ადგილობრივი თანხმობა, იმიტომ რომ მაშინ უნდა უთხრან, რომ მე მაგ გამოძიების უფლება შენ ტერიტორიაზე და მაშინ შენმა პროკურატურამ როგორც ვაკეთებ ჩვენს ჰააგაზე, როგორ ვაკეთებ ჩვენ მივეცით, ხო, ჩვენ მასალები, ადგილობრივი მასალები მივეცით ჰააგას, აგერ შენ გააკეთე. ან იქნება ამ დონის მანდატი შეიძლება კონდეს, შეიძლება არ კონდეს, არ გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ სერბეთი
ბევრად უკეთეს მდგომარეობაში იყო და ბევრად უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე ჩვენ და ეგ მანდატი მაინც იყო იქ მოთხოვნილი და სერბეთის მთავრობამ ამაზე უარი თქვა. ხო? და გამართა სერიოზული კონფლიქტი, აქ გამოვლინდა კონფლიქტი სერბეთის მთავრობასა და ევროკავშირს შორის და მე წამოვიდა იქიდან, რაც წამოვიდა, გაუჩერეს დახმარებები და ასე შემდეგ. მაგრამ არის უფრო შუალედური ვერსია და შუალედური ვერსია არის ფაქტების, ანუ ტექნიკურს ალბათ იმიტომ ეძახიან, რომ ფაქტების შეგროვების მისია ჩამოვა და მათ საერთოდ არ ჭირდებათ. ახლა თუ გააგდებენ საზღვრიდან, მაშინ ყოჩა ხამათ მართლა კადაფი დაირქვან, მარემ პოლიტიკურ აქტორებთანაც როგორც ჩანს შეხვედრა, სამდამკვირვებლო მისიებთან შეხვედრა, ადგილობრივ მისიებთან, რაც ამ დრომდე განს გააკეთებული განცხადებებიდან იკვეთება, მაგრამ ნახეთ, თუ კი ეს მისია დადებს დასკვნას, რომ იყო გაყალბება არჩევნების, მაგრამ მას არ მოუხდენია გავლენა არჩევნების შედეგებზე. როგორ მოიქცება ასეთ შემთხვევაში ძლიერი საქართველო? ანუ არ მოუხდენია მნიშვნელოვანი გავლენა, ისე რომ შედეგები მნიშვნელოვნად შეეცვალა, რადიკალური ცვლილება მოეხდინა. ეხა ეს არის, მე ვფიქრობ, რომ სრულიად ჰიპოთეტიური, იმიტომ რომ ეხა ეს ვის უნდა დაელაპარაკონ, ეს ხალხი ვის დაელაპარაკება? ხელისუფლება არის თანამშრომლებს მათთან, ანი თანამშრომლებს ფორმალურად, დამკვირვებლები, მონაწილეები, ის ხალხი, ვინც ნაცემია, ყველა მე ყველა მტკიცებულებები უკვე არსებობს ჩვენ, რომ დავწერეთ. ანუ ასეთ დაშვებას არ აკეთებ. აბსოლუტურად არ ვაკეთებ. არ ვაკეთებ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველა მტკიცებულებები არსებობს და ეს ხალხი ხო არ არის, რომელიც იმის დაპირებით, როგორც იუსტიციის საბჭოში მოხდა, რომ შენი შვილი მოსამართლე გახდება, ამ დაპირებით რაღაცას გადაწერენ იმან გარეში, ხო? ეს არ იქნება დამოუკიდებელი ექსპერტები, მე ჩვენ არ დაგვაგვიწეს ის, რაც ჩვენ დღეს არა გვაქვს. ეს არის ტექნოლოგიებთან შეხება. აი, თავარი მოსათხოვი აქ, რასაც ჩვენ ვითხოვდით, რასაც სასამართლომ არ დაგვიშვა, ეს არის ტექნოლოგიაში, აი, მანქანებში ჩატვირთული ინფორმაცია და იქიდან ამოღებული ქვითრების ინფორმაცია. ეს მისია თუ ტექნიკური მისია იქნება, აი, უნდა იყვნენ, იქნებიან ტექნოლოგიების ექსპერტები, რომლებიც მარტივად მოითხოვენ იმ ჩანაწერებს, რომელიც მანქანაში კეთდება. იყო თუ არა თამარი მართლა 5 საათზე ჩუღურეთში მისული არჩევნებზე. ერთი ვარ დაზღვეული, რომ თქვა თოცნება მიიღებს ამ მისიასთან თანამშრომლობის გადაწყვეტილებას და დაუშვებს მათ შორის ამ ტექნიკურ ინფორმაციასთან, მეორე მხრივ ეს ინფორმაცია სრულად დახვდებათ თუ არა გამომძიებლებს. უკვე პროკურატურაში. აა, არაფრი დაზღვეული არა ვართ. საერთოდ ახლა ჩვენ იმ პროცესში ვართ შესული, სადაც და იქ ვართ, სადაც არაფრი დაზღვეულები არა ვართ. ვერავინ ვერავითარ გარანტიის ფურცელს ვერ გასცემს. ჩვენ ვართ პროცესში. ეს პროცესი არის, ბრძოლაც კი არ არის, ანუ ბრძოლა არის ერთი შეხება. დეოკუპაციის პროცესია. სან ევროპაში სანამ შევალთ და საბოლოო ჯამში ხო შევალთ, იმიტომ ევროპაში იმიტომ უნდა შევიდეთ, რომ ჯერ ჩვენი ნება უნდა გათავისუფლდეს, დეოკუპაცია უნდა მოხდეს, ხო? ეს ყველაფერი არა მარტო ოცნება უნდა გავიყვანოთ, ხა ძალიან კარგი მაგალითი აქვე მინდა ვთქვა, აფხაზეთში რა მოხდა, ხო? ხო მოხდა ცვლილება, მაგრამ ეპიზოდური, იმიტომ რომ იქ დეოკუპაცია ჯერჯერობით არ მომხდარა. ერთი პირი, რომელიც ინიშნება მოსკოვიდან, წავიდა, ღმერთმა ქნას ეს პროცესი გაგრძელდეს. ჩვენთან ხო ბევრად დიდი პროცესი. მე აქ ვარ ამ პროცესში ჩართული, ვარ გრძელ, ვადიანად, ხალხო, რაც ხდება აქ, განათლება, ხა თესაურში მინდა გადავიდე და რა თქმა უნდა, როგორც მოქალაქემ, როგორც ლექტორმა, როგორც მშობელმა მხარი მინდა დაუჭირო იმ ახალგაზრდებს. ყოველთვის თესეუ იყო ადგილი, უნივერსიტეტები იყო ადგილი, სადაც იყო რაღაც დუღილი, სადაც ახალგაზრდები იყვნენ ყველაზე დამოუკიდებლები და ეროვნულ იდენტობას იცავდნენ. აი ხა იქ რაც ხდება, ანუ თესეუს ყავს მეტი რაბოლშევიზმი გინდა, ყავს რექტორი, რომელიც სტუდენტს და რექტორს არ უშვებს, ლექტორს შენობაში და უშვებს სპეცდანიშნულების რაზმს შენობაში. ისევ დაუბრუნდეთ პარლამენტს და სავარაუდო სცენარებს. არის თქვენთვის, თქვა თეორიულად, ისეთი ვერსია, სადაც შეიძლება პარლამენტის შესვლის გადაწყვეტილება, პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება შეიცვალოს და მანდატი გახდეს საჭირო. მხოლოდ იმ პარლამენტში, სადაც ოპოზიცია იქნება, პროდასავლური ოპოზიცია იქნება უმრავლესობა. ანუ სადაც ოცნება იქნება ოპოზიციაში. ან არ იქნება. ანუ ხელახალი არჩევნების შემდეგ დაკომპლექტებული. ნახე, მე გეტყვით, ეხა გეტყვით. არ განიხილოთ. ეხა გეტყვით. თავარი ამოსავალი აქ რა არის? ჩვენ მე პირადად ძალიან ბევრი მაქვს ნაშრომი და დადებული გვაქვს კონტრაქტი საქართველოს მოსახლეობასთან. ეს არის კონტრაქტი. ის მანდატები, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს არის ამ კონტრაქტის ნაწილი ჩვენ ამ მრჩეველთან. კონტრაქტში წერია, კონტრაქტის ნაწილია, რომ ჩვენ გავეცით დაპირებები, სასამართლო რეფორმა უნდა მოხდეს, ეს უნდა მოხდეს, პენსია უნდა გავაკეთოთ, ხელფასები, მინიმალური ხელფასი შეხებ, კანონი უნდა მივიღოთ. მე ამას ვუყურებ ასე. ამ პირობებში ეს კონტრაქტი ვერ სრულდება.
კონტრაქტი, სადაც არის დაკვეთა, რომ ანა უნდა შევიდეს იქ და იმუშაოს ამ რეფორმების გასატარებლად, რომლის შედეგადაც ჩვენ ევროკავშირის დროშას ვაფრიალებთ პარლამენტში, არ სრულდება. ამიტომ ეგ კითხვა ამ ეტაპზე გამორიცხულია. ქართული ოცნების პარლამენტი არ პარლამენტში მიყუჟული საცემი, ნაცემი ოპოზიცია. ხო, არავისთვის მე მგონი საინტერესო არ არის. ჩვენთვის არანაირად საინტერესო არ არის. გაქვთ მოლოდინი, რომ ოთხივე ბარიერ გადალახული პარტია და გაერთიანება იქნება ბოლომდე ამ პოზიციაზე? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენს რეგლამენტში, რომელიც კონსტიტუციაც ხო კობახიძემ დაწერა და ჩვენ სხვათაშორის მაშინ გიორგი მარგველაშვილთან ერთად დიდი ბრძოლა და მაშინდელი ოპოზიცია ვინც იყო, არაოცნება ერთად ვიბრძოლეთ, რომ არ გასულიყო ეს ცვლილებები, მაგრამ მიიღეს ქართულმა ოცნებამ. რეგლამენტშიც არის ძალიან ბევრი ნაღმები. იმიტომ ჩვენ ვთქვით, მნიშვნელოვანია, რომ ოთხივე ოპოზიციამ, ოპოზიციურმა პარტიამ გამოხატოს მზაობა, რომ არა მარტო არ შევიდეს პარლამენტში, არამედ გადადგას ნაბიჯები კონკრეტულად, რაც იქნება რა, ხალხი რო არ დაღოთ, მანდატების სიის ჩახსნა, დაფინანსება, რატო? იმიტომ რომ იქ არის ჩადებული ეგეთი ნაღმი და ეს უკვე გამოყენებულია 21-ში. რატო არის აი თქვენს ეთერშიც იყო? ეგენი შემოვლენ, შემოვლენ, რატო არ? ნახეთ ახლა რა უნდა ქართულს ხალხს აუხსნათ. ქართულმა ოცნებამ 2021 წელს, რომ დაწერა ოპოზიციამ 2020 წლის არჩევნების შემდეგ თლიანმა ოპოზიციამ შეიწყვიტა უფლებამოსილება და სიები ჩახსნა და დაუბრუნოთ კითხვა პაპუაშვილს, რატო არ გაიწვიეს მაშინ პარლამენტიდან? მაშინ ხო ეს მოხდა? ეხლა რო გვეუბნებიან, შემოდით, შემოდით, ხო? არა, თუ გინდა გადით. ქართული ოცნება, როდესაც დავწერს ჩვენ განცხადებებს, იტოვებს სათამაშო ველს, შესაძლებლობას, აიღოს ეს ყველას კარტები აკრიფოს და დაიწყოს წნეხი ცალ-ცალკე. მაგალითად, პირობითად ვამბობ, გაიყვანოს მხოლოდ ნაციონალები. მაგალითად, გაიყვანოს მხოლოდ ძლიერი საქართველო და შუაშისტები თუ ვიღაცეები. მაგალითად, აი ეს ძალიან მაღაზიანებს რა ეს ანადოლიძე. მოვაწილოთ ანადოლიძე, მაგრამ ვევაჭრო დანარჩენ 7 ადამიანს, რომ თქვენ დარჩით ხო ეს თავის კემილი შეუწყვიტოს ვიღაცებს მანდატები და ვიღაცებს არ შეუწყვიტოს. რა თქმა უნდა და მათ ნახეთ, მაგას გეუბნებით, მათ ეს მექანიზმი უკვე ხელში ჰქონდათ. განცხადებები ოპოზიციამ რო დაწერა 2020-ში ყველამ არ შეუწყვეტეს უფლებამოსილებას. აბა მე როგორ დაბრუნდა ნაციონალური მოძრაობა და დანარჩენები შარლ მიშელის შეთანხმების შემდეგ უკან პარლამენტში? მათ უფლებამოს ზურა ჯაფარიძის სარჩელი დღესაც არის საკონსტიტუციოში. კაცი ითხოვდა გამიყვანეთო პარლამენტის წევრობიდან და არ შეუწყვეტეს უფლებამოსილებას. თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე, ამიტომ მუშაობა იმისთვის დღე და ეს მუშაობა მიმდინარეობს, ეს სამუშაო პროცესია, რო ეს ერთად გააკეთდეს. ანუ ხო გახსოვთ ფილმებშია რა ეს, რომ ხელები ჩავჭიდოთ ისე, რომ ან ერთად გვაგდებენ, ან ერთად უნდა ვიმოქმედოთ. იმდენ სხვა შემთხვევაში ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, აი ესე კარტებს ვუყრით და ხორ როგორც ბანკოშია რა, არჩევს საუკეთესო სათამაშოს გზას თავისთვის. ეს არის ამის საფრთხე. აი თუ მაგალითად ვერ ვახცევთ ხელახალ არჩევნებს, აი რა რჩება რეალურად ოპოზიციის არსენალში, თუ სიებიც ჩახსნილია, მანდატები აღარ არის, საბიუჯეტო დაფინანსება აღარ არის, პოლიტიკური პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ ამის შემდეგ? რა არის ოპოზიციის არსენალში? მაშინ აქ ლოდინია მხოლოდ მოკლე ვადაზე, ვთქვათ 2025-4 წლიანი ლოდინი თუ აი რა? არა, წყინვალე რაღაც მოხდა ამასობაში. რაც ქართულ ოცნებას ის გამოც გული უსკდება და სულ კორვალოლები აქვს და გამზადებული, ეს არის რომ ვენესუელას ოპოზიცია აი ახლა რამდენიმე დღის წინ აღიარა ამერიკამ როგორც ხელისუფლება და დღეს უკვე იტალიამაც აღიარა და ეს აღიარებები მოყვება. ეხლა რო გავიგოთ კარგად, ხო? ვენესუელაში ზაფხულში ჩატარდა არჩევნები, 1%-ით სასტიკი გაყალბება იყო. 1%-ით მოიგო არადემოკრატიულმა პირმა, გააყალბა არჩევნები და ამის შემდეგ იყო ოპოზიცია და ოპოზიციის ლიდერი, რომელმაც სინამდვილეში არჩევნებში გაიმარჯვა და მას მოყვა ახლა ოფიციალური აღიარება. ეს რამდენად რელევანტური მაგალითი არის საქართველოს შემთხვევაში? აი ქართული ოცნება ხშირად საუბრობს ამ რიცხვებზე, როდესაც ის ამბობს, რომ აპელირებს პროცენტულ მაჩვენებლებზე, რომ მეორე პარტიას მის შემდეგ, მეორე პარტია მას ჩამორჩება ძალიან დიდი მაჩვენებლით. პლუს სურათი იყო 33% აქვს ქართული ოცნებას და 11% აქვს ხო მომდევნო პარტიას. არა, ჩვენ შეიძლება იყოს სრულიად ცალსახა. კი, იქ იყო, ხა ჩვენ შემთხვევაში აქ არის საუბარი საპარლამენტო არჩევნებზე. აქ არის მთავარი იმის გაცნობიერება, რომ ეს არჩევნები მოვიგეთ ჩვენ.
ლეგიტიმაცია, მანდატი ჩვენ გვაქვს პრო დასავლურ ოპოზიციას. პარტიებს შორის არის განაწილებული. ყველას ყავს ჩვენი ამომრჩეველი და ეს ამომრჩეველი ვართ უმრავლესობა. შესაბამისად, ის გზა, რომელიც ვლინდება პროტესტების პარალელურად, ჩვენ შორის კოორდინაცია, საუბარი, ანგარიშ წერტ, რაღაცას ვაკეთებთ. ჯერ ეს ერთი ყოველდღე, დღესაც ხონდა შეხვედრა მაგალითად სოციალ-დემოკრატების პარტიების წარმომადგენლებთან ევროკავშირიდან. ეს არის საშუალება, რომ ნელ-ნელა გამოვკვეთოთ, იმიტომ რომ ეხა პროცესია ეს, ხო? დასავლეთმა დაინახოს აქ, რომ ჩვენ ვართ ეფექტური, ქმედუნარიანი პროფესიონალი ხალხი, რომელსაც დღის წესრიგიც გვაქვს. ეს გადაიზარდოს, ვთქვით, რომ ჩვენ გვაქვს სახალხო პარლამენტის იდეა, სახალხო პარლამენტის სათათბირო შეკრება, საბჭო, რაც გინდა და სახალხო პარლამენტზე გადავა, თუმცა მანამდე მინდოდა ჩაკითხვა, ეს სხვა დროს არ ვსვამთ ხოლმე ასე ჩაკითხვებს, მაგრამ ახლა გკითხავთ, აი თქვენი რწმენით რამდენი პროცენტი მიიღო, რადგან თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ ვართ გამარჯვებული, რამდენი პროცენტი მიიღო თქვენი მაგაერთიანებამ, რამდენი პროცენტი მიიღო ქართულმა უცნებამ? მე მინდა გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ანუ როა ჩვენ ახლა იმას ისეთ ზღაპრებს ხო არ ყვებით, როგორც ქართული ოცნება. ჩვენ მუშაობთ იმ კვლევებით, რა კვლევებით არსებობს. მათ შორის ედისონით. არა მხოლოდ, მაგრამ მათ შორის ედისონის ეგზიტ პოლები მნიშვნელოვანია. ჩვენ ჩვენი კვლევა გვაქვს, სხვა ოპოზიციურ პარტიებს თავის კვლევა აქვს და მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველაზე მე მართალი გითხრათ, აი არ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ ამ სახალხო პარლამენტში თუ შეკრებაში თუ ყრილობაში თუ თათათბირო საფიხნოში. 60 კაცი იქნება, 61 იქნება თუ 60 თუ კიდე 77 იყოს, რავი 77 კაი ციფრია. არა, ხო, 76 ხო არის უმრავლესობა. აქ მნიშვნელოვანი არის რა? დასავლეთისთვის, აი ხო, შემდეგი გზა რა არის? ამ პროტესტის პარალელურად, რომელიც უნდა გაგრძელდეს, ცესეუში იქნება, საკონსტიტუციოსთან იქნება, ქარხნებთან, პროფესიულ ჯგუფებში, ხო, გუშინ პროფესორები გამოვიდნენ განცხადებით. ამის პარალელურად იყოს ადგილი თავყრილობა, სადაც ჩვენ პარლამენტი სახალხო საკითხებზე მიმშველებს. აგურ სენ თუ უფრო დეტალურად რა არის, რა სამართლებრივი საფუძველი აქვს, არის თუ არა დამაბნეველი პარალელური ხელისუფლების აღქმა სტოვებს, აი რა ტიპის პლატფორმაა? მიუხედავად იურისტი ბრძანდებით, აი სამართლებრივად რა არის ეს? ეს არის, ეს იქნება პლატფორმა, რომელსაც აქვს ზუსტად ისეთივე დატვირთვა, როგორც იმპერიული რუსეთის ფარგლებში ჰქონდა სახალხო შეკრებებს საქართველოში. როგორც იმპერიული ოსმალეთის ფარგლებში ჰქონდა სახალხო შეკრებებს საქართველოში. როგორც იმპერიული მართლობის პირობებში სპარსეთისა ჰქონდა, იცით, მე ამაზე მოუყევი კიდევაც. ეს ისტორია საქართველოში ნამდვილი ქართული, თუმცა არა სახელმწიფო ბეჭდით გამყარებული შეკრებებისა ძალიან ძველი ისტორია, ამას ამაზე კვლევები არსებობს. რატომ? იმიტომ რომ იმპერიული მართლობა საქართველოს ყოველთვის იყო. იყო მართსაჯულებაც იმპერიული და იქ ხალხი არ დადიოდა. აი ხმა გაჩნდა რომ კანონებს ხომ ვერ მიიღებს, რაღაცა გადაწყვეტილებებს ხომ ვერ მიიღებს. ისედაც შეკრების სივრცეა ეს. ეს იქნება ადგილი. რაც ისედაც ამ სახელის გარეშეც არ შეიძლება იყოს ან. ნახეთ, მე გეტყვით. ყოველთვის საქართველოში იყო, აი როდესაც სახალხო შეკრებები ტარდებოდა, ან ტარდებოდა ეგივე სამეგრელოში გამახსენდა ერქვა საზოგადოში კათუა. თუ არ ვცდები, საზოგადო შეკრება. ამის არსი რა იყო? ზუსტად იგივე რაც ახლა ხდება. ქონდა იმპერიული მართლობა, რუსები იყვნენ ნამდვილი, იკრიბებოდნენ, იღებდნენ გადაწყვეტილებას, ეს ყველაფერი იყო რუსულად, ხალხი ამაში არ მონაწილეობდა და ნდობა არ ქონდა. ანუ ის გაპრანჭული სიტყვა, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ლეგიტიმაცია, ეს არის ნდობა. იყო ამიტომ საზოგადო შეკრებები გვერდზე, ამის პარალელურად და ნამდვილი შეკრებები იყო ის. და ამის ტრადიცია არსებობს, იმიტომ რომ ესეთი ქვეყანა ჩვენ ახლა ყოველთვის ვიყავით და ვიქნებით. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, არ გავჩავთოთ, რომ ჩვენ ვიქნებით, ახლა როდესღაც ამას მოურჯებით და შემდეგი ახალი ეტაპი დაიწყება. და დეოკუპაცია და დეიმპერიალიზაცია არის პროცესი და უნდა ვისწავლოთ ამასთან გამკლავება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ანა დოლიძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.